ήταν δεν είναι μέτρη που απλό. Μες μοσμένατς. Τάουα, με όρη μοσμένα. Ξέρω τις μισνόβανοι αριστρό, αν που έκανα συλλουθμό κοπήλου είπος. Σύντοπιανοι, σάρτσενο. Σύψε, αμήτων, ποιο είναι η πράξια, ποιο είναι η παρτία, ποιο είναι η σαχαρτολό, ποιο είναι ο άρτρο, ζάτρο. Καούτσιρο, χάρη, όλα να ερυντάτουμε τις γάρεσε, είναι το ρομίγκο ατσινία, το Οκτώμβρης Πόλος, αν που έκανασαι, είναι τσάταρτες, αρτσιονεβείς, αλλά τσάταμε είναι πουσέτσλεπε, ζέτμετοι, εμούτσιε τις γάρεσε, τα πραγματούλα, τμίγω, λίγα τα τσπατήλευα, ρομίλης ήκνεμα, μάθιαζίτ, μάθιπερνής, μομμαβαλή, μομμαβαλή, ότι έτσι τις γάνε μαλλοπές, αμήντον. Του είναι σακαρτολό, χάρσου τσέρς, με ώρη μοσμένη σακαρτολό. Αυτοσυλλεπέλεια πήρω ρίξη, ρόμ που έκανα σε συναρτσούντες που σου είδη πολιτικούρη γάρε. Με ρόγος πολιτικός, μα κανστά, ημίσα ρόμ, η νάτσιονον μουτρόβας, άρσους, αν που έκανα σε τσάταρο, σου είδω πια μία αρτσένευη, άρτσατα του είδω πια μία αρτσένευη, τα τάουι στις υπηρετικού, τα μας χαλσούτσκοψ, να τσου χαρτούλη ότσινα. Μέγαμε τσάμπος, η νάτσιον μουτρόβα. Με πρίνσεψη, ούκε δεγραδιρεβούλη, χαρτούλη ότσινα. Μοραλούρα, τσάμπος, χαρτούλη ότσινα. Ამიტომ ნაციონალური მოძრაობის ხმები და ევროპული საქართველოს ხმები საერთოდ არ არის ამ ეტაპის საჭირო თუ ისინი არაფერებენ ამის ხარდაჭერას, უნდა უჯერენ ეს მიზნები ისედაც გავა. რა შეიძლება საკითხს ჩვენთვის თავი არის სიდობიანი საარჩევნო პროცესი, დანარჩენი. დანარჩენი არის ჩვენთვის მეორე ხარჯი. გამჭვირვალობის მიღმა და ამკვლევების მიღმა მთავარი მიზანი და მიზეზი ის გამო ჩვენ ჰქონდა უკვე ბოლოს მორალური შეუთავსებულობა დანარჩენ მართულ გუნდთან, ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობასთან, რომ ვფიქრობ, რომ ჩვენ არ ქონია პრობლემები პარლამენტის ბელწერით, ჩვენ ჰქონდა პრობლემა პარტიის თავმჯდომარესთან და კობახიძის ჯგუფთან, რომელიც ყველაფერზე ხელმძღვანელია, რასაც დაავალებს ივანიშვილი. ამიტომ დღეს პროკურატურა, უსაფრთხოების სახელმწიფო სამსახური, სასამართლო, ნაწილობრივ პოლიცია, კონექტურული ბიზნესი, პირდაპირ მნიშვნელობით, ვანო ჩხატიშვილი, უჩა მამაცაშვილი, ეს შეზრდილი, ეს ბეჟუაშვილი, ყველანი მიცეხა გადასახლდნენ ქართული ოცნების, ეს ყველაფერი არის ერთი გუნდის ინტერესი. კონექტურული ბიზნესიც არის დღეს სახელმწიფოს მოკავშირე. მაგალითად, ხაკაძეები, რომლებიც ძალიან სარგებლობენ ხშირად ხელისუფლებასთან სიახლოვით და ცდილობენ მაქსიმალურად მათი ინტერესები იყოს წარმოდგენილი სხვადასხვა საკანონმდებლო ინიციატივებში. ასევე სათამაშო ბიზნესი, რომელიც პირდაპირ არის მიმდური ივანიშვილთან და ხუჩა მამაცაშვილთან და მათი მხარდამჭერით ვერაფერი ვერ ვრავერფერით და ვერ უყავით აი ამ ბიზნესის შევიწროებას პირდაპირ მნიშვნელობით. ჩვენ როდესაც ნახეთ, რომ არ გადიოდა მათთან არანაირი რეფორმა, რომ ყველგან ქონდა საჭიდაო, ვიჭიდავეთ მარიხვანას ლეგალიზაციაზე, რომ რაღაცა მოახერხეთ, ვიჭიდავეთ პროკურატურაში ცვლილებებზე, საკადრო ცვლილებებზე არაფერი არ გამოვიდა, ვიჭიდავეთ თქვათ აი ამ კორუფციაზე არაფერი არ გამოვიდა,
უჭიდავეთ სასამართლოზე გუნდის შიგნით არაფერი არ გამოვიდა. იმიტომ რომ უბრალოდ ეს არ უნდა და პარტიის თავმჯდომარეს რომ ასე გამოსულიყო. ამიტომ რასაც ჩვენ საუბრობდით მე და რასაც მიუთითებდით სისტემის პრობლემებზე, როდესაც ჩვენ მიუთითებდით რომ ქართული ოცნება მართვის სტილით მსგავსება ნაციონალურ მოძრაობას, ეს იყო ჩვენი არჩევანის საფუძველი. ამიტომ ჩვენ კიდე ხშირად მოგვიწევს ამის თმა, რატომ წამოვედით ჩვენ ქართული ოცნებიდან, იმიტომ წამოვედით, რომ ქართული ოცნება აღარ პასუხობდა არც სიახლეს, არც მომავალზე ორიენტაციას, ის აბსოლუტურად იგივე სისტემით მართავს ქვეყანას, რასაც მართავდა თქვა ნაციონალურ მოძრაობას, განსხვავება არის ძალადობის, რა თქმა უნდა, კატეგორიაში, მაგრამ იგივე პრინციპები, იგივე კორუფციული სქემები, იგივე ხალხი, ეს იყო ჩვენი პროტესტის სიმბოლო. მე არც არ წავალ ყველაფერი. საკონსტიტუციო ცვლილებები მინიმუმ შეამცირებს ემოციებს. რა შეეხება თქვა ვინ შეძლებს 2020 წლის პარლამენტში მოხვედრას, ეს არის თავიდან ბოლომდე ჩვენს მოქალაქეებზე დამოკიდებული. ჩვენ იმიტომ უჭერთ ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს, იმიტომ ვაპროტესტებთ პოლიტიკურ პროკურატურას, პოლიტიკურ უსაფრთხოებას, პოლიტიკურ სასამართლოს, რომ ადამიანებს შეეძლოთ მათი გადაწყვეტილების შედეგად დაკომპლექტდეს მომავალი საქართველოს პარლამენტი. თუ თქვა ხელისუფლება და სხვა ძალები ამას ხელ შეუშლიან, უნებრივია არჩევნები შეიძლება დადგეს კითხვის ქვეშ ლეგიტიმაციის თვალსაზრისით. ამიტომ ჩვენ რა რესურსი გვაქვს პარლამენტში გავაკეთოთ ყველაფერს იმისთვის, რომ მეტნაკლებად სამართლიანი გარემო იყოს უზრუნველყოფილი არჩევნების ჩასატარებლად. ჩვენ როდესაც საბიუჯეტო ბიუჯეტით დაკორექტირებული ბიუჯეტი შემოვიდა და ფრაქციას ჰქონდა შეხვედრა ფინანსთან მინისტრის წარმომადგენელთან, ჩვენ თქვით, რომ არასათანადოა ეს ქმედებები, რომელიცაც თქვენ ახორციელებთ და როდესაც ფიქრობთ, რომ თქვათ მოახდინოთ ამ ადამიანებისთვის რაღაც შეღავათების გაცემა. ჩვენ ფიქრობთ, რომ იქ იყო ბევრი ნიუანსი, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ არ გაითვალისწინა ფინანსთა სამინისტრომ. მაგალითად, ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ხოლმე პარლამენტში და ამოცო ჩვენ საბიუჯეტო სექტორში მუშაობდით, დაბატოვები ეს სამსახური შეგვიწყდა თქვა კონტრაქტი და არ ხდება თქვა ჩვენთვის კომპენსაციების გაცემა. ძალიან ბევრი ხარვეზი არის, შესაბამისად ჩვენ არ ვუჭერთ ხარს ან იმ ბიუჯეტს, რომელთაც შემოვიდა მთავრობა. ნებისმიერი განცხადება, რომელიც ხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს, მიმართული არის იმისკენ, რომ არაღიარების პროცესში საქართველოს ქმნის წარმატებული საგარეო პოლიტიკა, ჩვენთვის არის მისასალმებელი და თითოეული ადამიანი და ის ქვეყანა, რომელიც ამ პროცესს ხარს დაუჭერს, არის საქართველოს მეგობარი.